ჩვენ როგორც გახსნით, ვიმყოფებით ეხლა თქვენ ლიდერბეთის ოთახში და უნდა ვითამაშოთ ერთი ძალიან კარგი თამაში, რომელსაც ქვია ჩახედე უცნობს თუ ნაცნობს თვალებში. <laughs> აი ეგრე, ანუ ცნობილი ადამიანების თვალები აისახება ჩვენს მონიტორზე და უნდა გამოვიცნოთ. ან მარტივად არის ჯგუფებად ვართ, გუნდებად ვართ დაყოფილი. მე და ნიკო, შენ და ილო და მე მგონი შეგვიძლია დასწრებაზეა ყველაფერი. დასწრებაზეა ყველაფერი ამ ცხოვრებაში როგორც გაირკვა. აბა. შეგვიძლია? კი ბატონო. აბა რა მოგვიმზადეს? აბა რა მოგვიმზადეს? აბა რა მოგვიმზადეს? ვა, აბა ეს ვინ? ესე ეს ვინ არის? მოიცა, მოიცა, მოიცა. კი არა. მოიცა. რაღაცა ბევრი მე რაღაცა ნაცხოვრებია თვალებში. არა ხო, ცოტა ლამის იმასავით. იცი რა არის, იმას მაგონეს ბიჭო, ერთი. ვოლსკი არ არის, ვოლსკი ეხლა დღეს იმდენი რამე გავიხსენეთ 90-იან წლებზე, რომ რატომღაც იქითკენ წავედი უცებ. შალვა რამიშვილის თვალებს გავს და არა, არა, ჭალბები. შალვა რამიშვილი კი არა. ნათელაშვილი. შალვა ნათელაშვილის თვალებს გავს და წარბები გეგონება მიხატული აქვო ეგეთი შთაბეჭდილება. არა, არა, ესე ვის ის არა. სადღაც იცი ვის ა შევარდნაძე არის. არა, შევარდნაძე კი არა. იცი სადღაც ვის გავს, აი ეს ბატონი ხო არ არის ეპიდემიოლოგი თუ ვირუსოლოგი რო არის? აა ხო, ეგ არის. არის რო? ამირანი, ან შევარდნაძე ან ის არის. ჩვენ ბატონი ხო ამირანი. ბიჭო, რა რთულია ეს ყოველივე. ხო, რთულია, რთულია. ვინ შეიძლება ასე გარედან როგორი, მე უნდა შენ იფიქრე, მე ამაც გარედან როგორი მარტივი. ეგ არის, ეგ არის, კი, ეპიდემიოლოგი. აი, ჰა, თუ როგორ არის? ნუ ჩვენ ვეთანხმებით გვიან უბრალოდ. კი, კი. აბა, აბა თუ გამოვიცი ჩვენ აა! ბრავო! გამომცანი ძმაო. ო, უბრალოდ ა ჩვენ დავეთანხმეთ. აა, ჩვენ დავეთანხმეთ. აა, რა მაგარ ხო ეგრე გავაგრძელოთ. მართლა გეკუთვნი. შემდეგი, შემდეგი თვალები. ოპა. გოგი წულაია. არა, არა. ძალიან? სხვა უკვე და ჰა. რაღაცა არის მასში. არა ბიჭო, დე ნირო. ტაქსი. დე ნირო, ტაქსი დრაივერი. არ იქნება. ეგ არის, კი, დე ნირო. მე მეგონა მარტო ქართველები იყო, დე ნიროა, კი. ხო, გავს, მაგრამ აი, ჩვენი ვერსია დე ნირო. მე მერაბ სეფაშვილი. მერაბ სეფაშვილი ჩვენი ვერსია. მერაბ სეფაშვილი. მერაბი თქვენი დე ნირო იყო. მერაბ სეფაშვილი დე ნიროს თვალები. გახსენით ფოტო. ესე მე მოიცა, შუაში გვაწუხებს. აჰა, გამო ბოდიში მერაბ რო ვერ გიცანი, მაპატიე. აი მართლა გულით. არა, რა დე ნირო ხმით ვიცნობ. გეუბნებით, აი ნახეთ მისი თვალები, მხოლოდ თვალები თუ შეიძლება. ხო, მაგრამ ისეთი ახლა დე ნიროს პონჩი დე ნიროა, დე ნიროა, ხო. ისეთ არ გეტყინოს მერაბ, თან დე ნიროში შეგვეშალე ახლა, ეგეც არ არის. ეგრეც არ არის. ვიღაცაში. მე სიამოვნებით შემდეგი. დავაი, გთხოვთ. აუ, ეხლა ეს არის მე ვიცი. მეც ვიცი. ხო, მოდი ჩვენ წაუპაუზოთ, აბა თუ გოგი წულაია არ არის. არ არის. მე მინიშნებას მოგცემთ. სია. მინიშნებას სია, სიაში გადა. რაღაცას გაარტყამ. ილოს აქვს გამოსაცნობი ადამიანების სია, ვის შეიძლება ეხლა მე გეტყვით რა. ძალიან კარგად იცნობთ ორივე ამ ადამიანს ახლოს. კი. კი. შენ იცი? ყველაზე კარგად იცნობს გია ჭანტურია ამას. მას იცნობს ყველაზე კარგად. და ჩვენს შოუში დღეს უკვე ვახსენეთ ის ადამიანი. კი. აბა გამოიცანით. ნახეთ. რა უჭირავს ხელში? ნეტავი, ვანი. მიშაა კაცო მშვილდად. აბა თუ არის? აბა თუ არის? სხვა რო იყოს. მოგვიგეს 2-1. შემდეგი. რაზე მივხვდით თვალები? აი მიშა ვიცანი. სპირის მოღუნვაზე, აი. მიშა ვიცანი, სევდიანი თვალები. ცოტა რო ისე, მოდი ცოტა რო გაზარდოთ. არა ძმაო, ვართულებთ. თორე ყველა დე ნიროს ვართულებთ. აბა შემდეგი, ოპა. ოპა. გიგი უგულავა მე მგონი. კი, გავს გიგი უგულავას, მაგრამ არა, იყოს რა ეგ ვერსია რა. შეგიძლიათ გიგი უგულავა. განვიხილოთ. ჰა, გიგი, ვთქვათ? გიგი, თუ შეგიძლიათ თქვათ, ჩვენი ვინ იყოს, მოიცა? ვინ იყოს, არ ვიცი. გიგი უგულავა? იყოს ეგ არის, მე მგონი. იმდენად ცალსახად არის მე მგონი, რომ ეგრე. ჩემ ხუთეულსაც ისევ გადავაბიჯე. ბატონ გოგი წულაიას. შენც რო დავეთანხმე. მეც გიგი უგულავა, მეგონა ჯანსი არ არის. აი ხა მე როგორ გავს გიგი უგულავას ეგ? ჩანტურს არ მაგარია. აბა ძნელია საკუთარი თავის ამოცნობა, საერთოდ. სამოთხეში ხარ და სადა ხარ, ნახე უკვე როგორი ფონი. მოკლედ, შემდეგი. შემდეგი. აა ის ხო არ არის? ბიჭო, რა ის ხო არ არის? აი რა გონი პარლამენტში რო არ უნდა შესულიყო და შევიდა. ყველასთან ეგეთი სიმძიმე რატოა თვალებს და გადაღლილობა თო. ალიკო არ როგორ ეტყობა რომ ქართველებზე არის. ილო ვერ ცნობს ვინ არის, მაგრამ სიმძიმე რო იმას ცნობს. სიმძიმეა თვალებში, ის არის. რო დაატარე. სიმძიმე და უბედურება. არა ბიჭო, საიდან მოიგონე? ეხა ნუ დარჩები ეხა. ისეთი ვერსია თქვა. ერთი წუთი. ისეთი ვერსია თქვა სამსახურის გარეშე რჩებოდა. ნიკა გვარამიაო. შეიძლება რაღაცა, აი ერთია რომ ვიზუალით უნდა მიხვიდე, მეორე ლოგიკით. ლოგიკით, მაგრამ აი ეხლა მე ლოგიკისკენ წავალ, ვიზუალი შანსი არ აქვს. მიდი ლოგიკა. ლოგიკა ის არის რომ წეღან რომ გიგი ვთქვი და მე ვიყავი. მგონი. იქნებ ეხლა ხო არ არის გიგი. არა, ახლა მაგის ჩვენთვის არავინ გიგის თვალებია, გიგი ცოტა სხვანაირი ისაა. მოდი მე ჩემს იმას კარიერას დავდებ საპირწონეთ რა მოკლედ. გვარამია, გვარამიას გვარამიას ვამბობ მე. აი დავეთანხმოთ? მეც გარკვეულწილად მე არ ეგ არის. აა ირჩება უსამსახუროდ. ეგ არის. ეგ არის. ყოჩაღ ვანიკო. გადაგვარჩინე. მე ვრჩები. ჩვენი გუნდი გადაარჩინე. ეხლა რა ხდება ანგარიში როგორ? კარგად, წავედი აბა შენ ჩემი ხელფასი შენ აიღე. არა, არა, პრობლემა. კიდე დარჩა ერთი, აუ. აა, კიდე დარჩა. ვახ. ზალიკო უდუმაშვილი? არა. აუ ისეთ ვერსიებს იზამ. ბიჭო, რაღაცა ყველას პრაიმ კრაიმ-ზე რო ფოტოები დევს ხოლმე, ქურდების ყველას ეგეთი გამოხედვა რატოა? შეიძლება რომელიმე კანონიერი ქურდი. კრიმინალ სტატუს თუ რაღაცა. არა, ნუ შეხედე აშკარად ის არის, რა ქვია. არა, ხო? სულ კაცები არიან? ხო, ნუ წარბებზე ეტყობა. ხო. მოიცა, ეგ არის? კაი, მიდი, მიეცი ვერსია. თუ არა მგონია. თუ არა და ერთი ქულა დაგვაკლდება. ვიღაცამ დაუნდობლე. ინდოელს გავს. მე გეტყვი რომ აი ხა უყურე მის ვერსიას გეტყვით რას ამბობს. ვანიკო თვლის რომ ეს არის ნოდარ მელაძე. მაგრამ მე არ ვთვლი რომ ეს ნოდარ მელაძე არის ალბათ. რატომ არ ცალსახად ინდოევროპული ცხვირის ის ისე იშლება რომ არ ვიცი. აბა ვნახოთ არის თუ არა ნოდარი. ნოდარ მელაძე. მოკლედ ეს არის ვანიკოს აქვს ეგ თვალები. ახალ გავიდა ნოდარი. ეგ მასწავლე რა. გადავედით ნოდარიდან შემდეგ თვალებზე. შემდეგზე. ანუ რა მაგარი ეს მოკლედ არავის არ უთმობთ, ეს ვიღაა კაცი? ეს მე ვერ ვიცანი. მე აა გრეჩიხა? უცნობი? უცნობია. მე ექსპერტი ვარ იმაში. თუ იტყვის ადამიანი სწორ ვერსიას, მერე შანსი არა რამე შემიშალა. მარადისობისკენ იყურება. მერე არ მეშლება. მარადისო, მაგრამ რა? შენ ფიქრობ რომ უცნობი. კი. უცნობი. აჰა! ესე იგი, ნაცნობებს ვერ მივიტყვი, ნაცნობებს. მარადისობისკენ. უცნობს მივიტყვი, აი ეგ არის. ნაცნობებს, აი ეგ არის ცხოვრება. ჭანტურა მამოქოქა. ნაცნობებს ვერ ხვდები და უცნობებს ხვდები. ერთად ხო არ იყავით ეს ამ დღეების წინ მარადისობის აქციაზე და იქიდან არ ყოფილვარ, არ ყოფილვარ. კარგი, შემდეგ. აუ, არ ვიცი. პოლიტიკოსი არ ამგონია იყოს. რატო სუფთა თვალები? უფრო? არა, ნუ რაღაც ისეთი არის, ხო. ბიჭო, ისა ვიღაც კი არა და ვინ არის ეს? ძალიან მეცნო. ნახე როგორი თვალები. ყველა გვეცნობა. მე წინასწარ ვეთანხმები იმას, რასაც ნიკა იტყვის. არა, პოლიტიკოსი იქნება ესეც რა. ისეთი მე ვეთანხმები იმას, რასაც ვანო იტყვის. მაგარი მოწინააღმდეგე. ასე რომ ორივე შემთხვევაში წაგებულები არა ვართ. არ ვიცი. ბიჭო, მოდი რაღაცა ვერსია მაინც ვთქვათ რა. ერთი წუთით, ერთი წუთით. სავარაუდოდ ეს არის კანცელარია, სადაც იმყოფება. შესაბამისად ის უნდა იყოს ღარიბაშვილი. აი, მივედით. ღარიბაშვილი ძალიან და მე მოვიტყო, რომ ფოტოზე ჩანდეს მისი ადგილსამყოფელი. რომელმა თქვა გახარია? მე ვთქვი გახარია. უგულავა არ არის? ჩაწერის წინ კარგად რო ის გაუკეთეს გრიმი რა. არც უგულავა არ არის. გახარია იყოს ჩვენი ვერსია. გავიგე. აბა. პრემიერი რო იყო ხო გავა. კანცელარია არ არის ესა? პრემიერი რო იყო, პრემიერის გამოხედვა არის რაღაცა ეს. ერთი წამი, მე სხვა რამე მაინტერესებს. იქ ისეთ ადგილას იმყოფება, რომ მე მგონი კანცელარია მეთქი, ეს არ არის კანცელარია? კი, მაგრამ რა გინდა, ჩაგითვალო? მე გამოვიცანი ბიჭო, ვინ არის კი არა? პრემიერი გამოვიდა. კანცელარიაში დგას პრეზიდენტიო, ისა პრემიერიო, ჩვენ ვთქვი და თქვენ გახარიო იტყოდით რაო. მე ვიტყო რომ ჩაგვეთვალოს სამ ქულაში. აქედან წამომივიდა. სამ ქულაში ჩარჩქარა იცვლებიან, რომ თვალებიც ერთნაირი ეტყობა რაღაც იქ. რო შედიან ერთი თვალები დევს ერთნაირი. მე მოვიტყო რომ შემდეგი თამაში იყოს, თვალებით უნდა გამოიცნო სად არის. ანუ შენ ამბობ რომ იმითი გადაეცემათ ხო? თვალები და შუბლის რა თქმა უნდა, კანცელარია რანაირად გავარდ.